საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე პარლამენტის აკომიტეტო განხილვებს იწყებს. განცხადებები და შეფასებები ქრონიკაში 5-ზე. 5 ოქტომბერს გრანადაში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო დოკუმენტის ხელმოწერა არ მოხდება. სომხეთის პრემიერ-მინისტრის განცხადება. Საქართველო ლაშა ტალახაძის მორიგი ჩემპიონობის მოლოდინშია. ძალოსნობის 2023 წლის ჩემპიონატი საუდის არაბეთში დღეს დასრულდება. Მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 5 საათზე, მე ვარ ლამ ციკლაური ვარ. Მართველი გუნდი ევრო რეკომენდაციების შესრულებაზე მუშაობას განაგრძობს. საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე კანონმდებლები ხვალიდან დაიწყებენ საკომიტეტო განხილვებს. Paralelurat, mușaoba gzeldeba de oligarchizații samukmedo gegmastan dakavshirebit. Ras ambobeni martvel gunchi da opoziciashi. Mariam Bugadze detalebit. Eurosaptos Sabalo gadaçqvetilebam de kanomdeblebi rekomendatsiebis shesrulebaze mushaobas ganakrtsoben. Khvalidan dachkarebuli tsesit sarchano kodeksshi shesatani tsvlebebis ganxelva iqeba. Tsvlebata paketis mikhedvit tseskos tamjdomarisat da tsevrebis asarchevat arsebuli forumi izrdeba. Im shemtkhovashi tu kanomdeblebi konsensus ver miagtsaven sakartvelos prezidenti ertpironulad gadaçqvets vin daikavebs vakantur tanamdebobas. Farsi demokratiis sakhelit ase shepasta tsvlilebebi opozitsiashi. Opozitsiis radikalurma natsilma tkva isits rom protsesshi მონაწილეობას არ მიიღებენ. მმართველი გუნდიდან ოპონენტებს შეახსენეს, რომ ცვლილებები ევროკომისარ ოლივერ ვარჰეის შემოთავაზებების გათვალისწინებით მიიღეს. ჩვენ არც ისეთ ბინძურ თამაშში არ მივიღებთ მონაწილეობას, რომელიც ვითომ შესრულებას, თუმცა ქართული ხალხის საწინააღმდეგო გადაწყვეტილებას მოემსახურება. ქართულს ნება შანსი ეძლევა ერთპარტიულად აირჩიოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და შემადგენლობა. აი ესეთი ფარსი არის გათამაშებული დემოკრატიის სახელით. საზოგადოებისთვის ცნობილია ევროკომისარ ვარჰეის შესაბამისი შემოთავაზება ამ კუთხით, რომელიც იქნა დიდწილად გაზიარებული ქართული მხარის მიერ. გათვალისწინებულია როგორც საპარლამენტო სივრცეში პირველ რიგში გადაწყვეტილების მიღება, ასევე კრიზისული სიტუაციიდან გამოსავალი, რაც პრეზიდენტის კონკრეტულ ჩართულობას გულისხმობს. რადიკალური ოპოზიციის თხის წესრიგი არის მართლაც საქართველოს ლოსტის ყველა წინაღობის შექმნა მზაზე, რომელსაც ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი ჰქვია. Imistus rom saspekulatsio sivrce ar darchas da rekomendatsiebis srulqopilat chesruldes mtavrobam de oligarkizatsiis sagitqtan dakavshirebit samokmedo gegma sheimushava, romelits institutebis gadzlierebisken a mimartuli. Rasakhit chesruldeba aghnshuli rekomendatsia amas mimartveli gundi momoval qviras gaasajaroebs, maram de opozitsia ukve ambobs rom samokmedo gegma ar mostsons. Araperi arțeria, rugovna ganuli garkdes, andeuli garkdes, deuli garkizirdes, coc aladze, haribașuili, ivanișuili, parțhaladze. Ce întâlnim cu tweet, rom arăutar sivrce s-ar da o ebdit, speculații stuis, rom raime, ჩვენ მაგუნდმა არ შეასრულა. Რაც შეეხება დეოლიგარქიზაციის საკითხს, ამ საკითხთან დაკავშირებით დაინიცირებულია კანონპროექტი და ამასთან პრაქტიკულად ფინალში გასული სამოქმედო გეგმაზე მუშაობა. ამიტომ ჩვენ უახლოეს დღეებში საზოგადოებას გავაცნობთ იმ გზას, თუ რომელ გზას აირჩევს მართველი გუნდი. Martul Gunci ghia dambobe rom sakartvelos sam sakhelmtsipo shoris mozinavia da kandidatis status imsakhurebs. Molodini akt rom tslis bolus Eurosabtos samartlian gadaçqvetilebas miigebs. Sakartvelo namdulat mashinats ukve iqo mozinave asotsirebul trioshi da es daadastora tsels zapkhulshi Eurokomisiis shefasebis angalish. Chven qvela samartliani kriteriumit vimsakhurebdit kandidatis status da tulit ro dghesats sakartvelo imsakhurebs kandidatis status. Amis shemdeg didi samushao shesrulda რეკომენდაციების მიხედვით ჩვენ გავაკეთეთ და კიდევ გავაკეთებთ ყველაფერს შემოდგომის ბოლომდე. ხედავთ ასევე ფრთას, რომელსაც არ უნდა რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეს ვფიქრობ არამხოლოდ საქართველოს, არამედ ევროპის წინააღმდეგ მიმართული გადაწყვეტილებაც იქნება. ევროსაბჭოს საბოლოო გადაწყვეტილება დეკემბერში გახდება ცნობილი. Adgili aqs garigebas da es aris antisakhmtsipoebrivi garigeba. Ase afasebs Andri Yohanashvili Salmezurabishvilis mier konstitutsiis shesadzlo darqvebas. Deputati ambobs rom ukherkhulia rodesats sakhmtsipos umaglesi tanamdebobis piri mizan mimartulad ganzrakh argvebs konstitutsias da amaze mat samartlebrivi reagirebis mokhtena uzevt. Parlamentis yuridiul sakitqta komitetis tamjdomari aghnishnavs rom sagareo politikaze ekskluzivuri upleba mosileba sakartvelos konstitutsiis tanakhmat enicheba. Avrupas.
tu ma icoda da ratkma unda is darts mene bolik ne badrom. Kartuli ots ne ba konstitucis dar gvaze toalis da khojo sarda ushebda. Man icoda rom natsional mozdraoba mas moghalat ed moixseniebs da mas shasadame natsional mozdraobistvis moghalat ed sheratskhuli piri. Tu es martali iqo mati mkhridan dadgeboda mis impeachmentis protsedura, mashi logikuria ro qvela mkhars dauchirda. Mas shasadame man imokmeda imistvis rom impeachmentis procedura momxtariqo da is gadaeqenebinat, ra tkma unda ara. Amitom ak aris martivat amas arcirdeba gansakutrebuli dakuiroeba, sheuiragebeli tualit chans rom adgili aks konkretul garigebas, ris sanatslot amas chven vakuirdebit paktia rom ეს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესების შესაბამისი შეთანხმება არ არის. Unda daițcos tu ara gamuzieba Saakashvilis mier prezidentobis periodchi byudzhetidan piradi biznesebisatvis gaplangul milionebtan dakavshirebit. Natsionalur mozdraobashi am shekitvas gaurbian da isrebis gadatanas premier Gharibashvilis misamartit tsiloben. Miuchedavad imisa rom ukve tsnobilia vin dafara Amerikashi Irakli Gharibashvilis prenis kharji, mains atskhadeben rom paktze gamuzieba dasatsqebi. Martveli gundisatvis es pakti natsionaluri mozdraobis mkhridan ormagi standartis morigil Cartul ოცნებაში აცხადებენ რომ პირადი მიზნებისათვის თანხებს ბიუჯეტიდან მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ხარჯავდნენ და ეს მათი ჩვეული პრაქტიკა იყო. Ეს ყველაფერი არის დაცინვა ქართველი ხალხის და ნებისმიერი მათი გასაჯაროვებული ფაქტი მხოლოდ ემსახურება რაღაცის გადაფარვას და არ არის გამორიცხული რომ ამით ეხლა დამატებითი გამოძიება დაიწყონ თუნდაც მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. Danașaulebiscan, romelic, Saakashvili, Tavis Drozes, Coret, Biudžetis, Usapudzlo, Hadžičaidina, teraz dați ratkma unda, adecvatorii, pasuhie, gazacemi, samartat damsavi organoibis. Cineva s-a cumit să ministrom narco danașaului sbral debit Ucrainei, smocala că da, gava, da, gava, bul sbral de debagan s-a cutrebit, tidio de nobit narcoticului s-a șuale bis Ucanono, ședzena, șena, hoaga, s-a gebada, s-a cartoloși Ucanono, ce mutana, s-a cumit să ceata rebuliga muzeebit dat ginderom, pral de buli șemd gomiga s-a gebit smisni narcoticul niftiere bebs batum și schoada schoa locația ze atapsebda, fotoebs ugebda, șemdeki șesaba misi agnișnobitada, coordinate bit narcoticii ședzeni de interese bul. Irebs ugzavnida. Današauli 20 წლამდეან უვადო თავისუფლების აღკვეთა სიტუალისინებს. Emilas Fiskoeskon, Saratovsi Semovida, Tormecia, da, fixerebuli, este septembrie, da, gavebuli aris, hobis raionsi, ima vitpes, pax, rugurta se tina, gavebuli sașoale de bit, kona sahiares, tanam se lubamita, zeamu zidastanax, realizații pactan dacă și repit, s-a fi spasalit și ara guastera, dar pe rida ara risi, s-a repetit. Da, s-a obrostit, realizații spasalit ara. Cineva s-a cumit să ministru să patrulă poliției departamentului, stanem și omleba narcoticului să așoale bebis ucanonul ședzene și în acuisa de gasa rebis mumza de bis pacte bze ruseti smokala că dacă aveți să patrulă poliției, stanem și omleba bral de buli, gada mutme bis mizni, ceea ce res radrosat smisip iradic regisizas, niutmt kiceba damo i resoras ormuțta od șecura da pa soi buli narcoticului să așoale. Danașaul it hutmet slam de vadi tau suple bisacu eta situalistine, spacte mim din areops gamuzieba. Კახეთში უბედურ შემთხვევას 33 წლის კაცი ემსხვერპლა ქრონიკის ინფორმაციით შემთხვევა გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯიმიჩი დილით მოხდა. ლევან შიშნიაშვილი მეგობართან ერთად სოფლის მიმდებარედ მინდორში ფრინველზე სანადიროდ იმყოფებოდა. მისივე თანასოფლელს სანადირო თოფის შემთხვევით გაუვარდა და ტყვია შიშნიაშვილს თავის არეში მოხდა. ის სიცოცხლისათვის შეუთავსებელი ჭრილობებით ადგილზე გარდაიცვალა. დაკავებულია ერთი მამაკაცი მომხდარზე გამოძიება 116 მუხლით დაიწყო, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს. Potrivit unei sănătății, gaură, topida,
Sahesia, cum ar trebui să fie scoară. Ai stigam de vizitul, ce mai era patra tractorul. Tocmai la chiar o ceaie, orni ieșcune. Verviți, zmebii cu netu, vine cu negați. Ieșchi vici, romel zi dai cu palo, levani, zi dai rubi, da, mi-i dio, da, mi-i ore verviță. Fora, eu sunt ca un topic, o vor da, ura, eu sunt cu ea. Sperze, eu ne sana din roda ramohta, dar armohta n-am din la tarvițit. Am topic, au vor da, mă stum, ismi, go, bars. Huda, iar arabi ne va arăpiri, iar îți ușurez, dilit mohta, e gambavi, da. Arbi. 5 octombrie, Granadaში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო დოკუმენტის ხელმოწერა არ მოხდება, თუმცა ერევანი ყველაფერს გააკეთებს, რომ ხელმოწერა წლის ბოლომდე ან მომავალი წლის დასაწყისში მოხდეს. Ამის შესახებ სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა განაცხადა, მისივე თქმით, სომხეთი ხელს მოაწერს ისეთ დოკუმენტს, რომელიც ქვეყნის დაბალანსებული ინტერესების შესაბამისი იქნება. 5 ოქტომბერს ესპანეთის ქალაქ გრანადაში დაგეგმილია ხუთმხრივი შეხვედრა ნიკოლ ფაშინიანის, ილჰამ ალიევის, ემანუელ მაკრონის, ოლაფ შოლცისა და შარლ მიშელის მონაწილეობით. Აღმოსავლეთის ფრონტზე მძიმე ბრძოლები გრძელდება უკრაინის თავდაცვის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით. Უკრაინული ძალები ოკუპანტებს ბახმუტში, კლეშევკისა და კურდიუმოვკის მიმართულებით უტევენ. Ბოლო 24 საათის განმავლობაში ოკუპანტებმა იაგოდნისა და ბოგდანოვკის რაიონებში სადეს უკრაინელების თავდაცვის გარღვევა რაც ვერ შეძლეს. Უშედეგოდ დასრულდა მათი შეტევა მარინკისა და ავდეევკის მიმართულებითაც. Უკრაინელები კონტრშეტევას განაგრძობენ სამხრეთის ფრონტზეც მელიტოპოლის მიმართულებით. Ბრიტანული დაზვერვის ინფორმაციით რუსეთი ძირითადი ძალების კონცენტრაციას ტუკმაკში ახდენს, სადაც უკრაინელები მათი თავდაცვის მეორე ხაზის გარღვევას ცდილობენ. Რუსეთში კვლავ აფეთქებების ხმა ისმის, უკრაინული დრონები თავდასხმა ორლოვის ოლქში საწვავის რეზერვუარზე განხორციელდა, რის შედეგადაც ნავთობაზის ტერიტორიაზე ხანძარი გაჩნდა. Მოსკოვზე უპილოტო საფრენი აპარატები თავდასხმის შესახებ იტყობინება მოსკოვის მერიც. Მისი თქმით, დრონები საჰაერო თავდაცვის სისტემამ რემენისა და დომოდედოვოს რაიონებში განეიტრალა. Ომი უკრაინაში შესაძლოა ხანგრძლივი იყოს, რის გამოც დასავლეთ სამხედრო ხარჯების გაზრდა მოუწევს. Ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა გამოცემა შპიგელთან ინტერვიუში განაცხადა. Ჩვენ ყველას ომის სწრაფად დასრულება გვსურს, მაგრამ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ თუ უკრაინელები ბრძოლას შეწყვეტენ, უკრაინა აღარ იარსებებს. სამშვიდობო შეთანხმება არ უნდა დაეხმაროს პუტინის ძალების აღდგენაში, რომ შემდეგ ისევ დაესხას თავს უკრაინას, აღნიშნა სტოლტენბერგმა. Donald Trump-ის თქმით, მან პუტინი გააფრთხილა უკრაინაში ომი არ დაეწყო. Მე მას ვუთხარი, არ გააკეთო ეს ვლადიმერ, განაცხადა ამერიკის ყოფილმა პრეზიდენტმა ვაშინგტონში გამართულ ერთ-ერთ ღონისძიებაზე. ტრამპმა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ მისი პრეზიდენტობის შემთხვევაში უკრაინაში რუსეთი არ შეიჭრებოდა და პირობა დადო, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში რუსეთსა და უკრაინას შორის ომს დაასრულებს. Როგორც კი საპრეზიდენტო არჩევნებში გავიმარჯვებ, რუსეთსა და უკრაინას შორის ამ საშინელ ომს დავასრულებ. Ომი არ იქნებოდა, მე რომ თეთრ სახლში ყოფილიყავი. Მე ამაზე პუტინს ველაპარაკე. Მე ვუთხარი მას, არ გააკეთო ეს ვლადიმერ, შენ დიდ შეცდომას უშვებ. Მე მას კიდევ რაღაცები ვუთხარი. Მან მითხრა, შენ ამას არ გააკეთებ. Მე ვთქვი, კი გავაკეთებ. Მან სავარაუდოდ არ დამიჯერა, თუმცა დამიჯერა 10%-ით და ეს საკმარისი იყო. Როგორც კი პრეზიდენტის პოსტი დავტოვე, რუსებმა ფორმირება დაიწყეს. Შეერთებულ შტატებს უკრაინის დახმარებით რუსეთის სტრატეგიული დამარცხება სურს, ამბობს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. სერგეი ლავროვის თქმით, უკრაინას რუსეთთან ბრძოლისათვის დიდი ხნის განმავლობაში ამზადებდნენ და ამჟამად რუსეთის წინააღმდეგ ომს სწორედ ამერიკელები მართავენ. Ucraina წლების განმავლობაში ამზადებდნენ იმისთვის, რომ უკრაინელების ხელით დაეწყოთ ბრძოლა რუსეთის სტრატეგიული დამარცხებისთვის. Რასაც არ უნდა ამბობდნენ, ფაქტია, რომ ამ ომს ამერიკელები მართავენ. Ისინი ამარაგებენ უკრაინას იარაღით, საბრძოლო მასალებითა და სადაზვერვო ინფორმაციით. Ჩვენ წინააღმდეგ სწორედ ისინი იბრძვიან.
ჩრდილოეთ კორეა სავარაუდოდ რუსეთისათვის საარტილერიო საბრძოლო მასალის მიწოდებას გაზრდის, მაგრამ ამას დიდი მნიშვნელობა არ ექნება. Აცხადებს ამერიკის შტაბების მეთაურთა გაერთიანებული კომიტეტის ხელმძღვანელი მარკ მილი. მისივე თქმით, ჩრდილოეთ კორეისა და რუსეთის პრეზიდენტები სავარაუდოდ რუსეთისათვის საბჭოთა კავშირის დროინდელი 142 მმ-იანი საარტილერიო ჭურვების მიწოდებაზე შეთანხმდნენ. Ჩეხეთში ანტისახელისუფლებო აქცია გაიმართა პრაღის ცენტრში. Გამოსულმა 10,000-მდე დემონსტრანტმა მთავრობა უკრაინის მხარდაჭერისა და მცდარი ეკონომიკური პოლიტიკის გამო გააკრიტიკეს და პრემიერის გადადგომა მოითხოვეს. Აქცია ანტიდასალური მოძრაობა პროს მიერ იყო ორგანიზებული. Armesmis ადამიანების, რომლებიც ამ მთავრობას უჭერენ მხარს, ჩვენ ხომ მათ ხელში სუვერენული ქვეყანა აღარ ვართ და მთლიანად ბრიუსელს ვექვემდებარებით. Გაუგებარია რა ესაქმებათ რუსეთის ომთან, რატომ უგზავნიან უკრაინას იარაღს, რატომ არ უნდათ მშვიდობა. Ეს მთავრობა ანგრევს ქვეყანას, ისინი მოღალატეები არიან. Kuriaši am dromde mi dinare obz gzebis gacmendit i samushaoebi bolo monacemebit stiki shedegad dazaralebulta 1400-ze met ojakhs ukve gaetsia humanitaruli dakhmareba 500-ze met ojakhi usaptkho adgilas aris gadapanili. Regionis mashtabit aghdgenilia elektroenergiis mitsodeba stiki zonashi am dromde mushaoben geologebi mozraoba aghdgenilia shida sakhmtsipoebrivi mnishvnelobis ozurgeti chokhatauris damakavshirebel gzaze. Aktivurat მიმდინარეობს სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებები, მიმდინარეობს გზების გაწმენდითი სამუშაოები, 1400-ზე მეტ ოჯახს გაეწია უკვე ჰუმანიტარული დახმარება, 520 ოჯახი არის გადაყვანილი უსაფრთხო ადგილას, 256 ადამიანი არის განთავსებული სასტუმროში, რა თქმა უნდა სასტუმროს ხარჯს სრულად დაფარავს სახელმწიფო. ელექტროენერგიის მიწოდება მთელი რეგიონის მასშტაბით აღდგენილია. წყალმომარაგების მიწოდება ქალაქის ცენტრალურ ნაწილებში ისიერად იქნა აღდგენილი. ჯერჯერობით 120 აბონენტი რჩება გაზმომარაგების გარეშე, თუმცა სოკარგაზის წარმომადგენლები აქტიურ რეჟიმში მუშაობენ. Sohum მისდაცემიდან 30 წელი სრულდება გერმანიაში ქალაქ ჰანოვერში ღონისძიება გაიმართა, რომელიც საქსონიაში დაფუძნებული დიასპორული ორგანიზაციის გერმანულ-ქართული სახლის მიერ იყო ორგანიზებული და მას ჰანოვერის მერი და მაღალი თანამდებობის პირები დაესწრნენ. საღამოზე აჩვენეს აფხაზეთთან დაკავშირებული ვიდეო მასალა, შესრულდა ქართულ-აფხაზური სიმღერები. ქართული დიასპორული ორგანიზაციის მხარდასაჭერად ჰანოვერში იმყოფებოდნენ აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე რუსლან აბაშიძე და უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ჯემალ გამახარია. Ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც დიასპორას აქვს ესეთი ინიციატივები და ესე გულწრფელად, ესე მნიშვნელოვნად ერთვებიან სამშვიდობო პროცესს, რომელიც არის გაცხადებული მთავრობის მხრიდან, რომელშიც არის ჩართული ყველა ჩვენი პარტნიორი. მნიშვნელოვანი იყო, რომ მათთვის მიგვეტანა ჩვენი ტკივილი, ჩვენი სევდა. რაღაც მომენტში პარალელებიც გავავლეთ უკრაინასთან, იმიტომ რომ ის, რაც დღეს უკრაინაში ხდება, ეს ჩვენ უკვე გავიარეთ 30 წლის წინ. შესაბამისად კიდე უფრო მტკივნეულია ჩვენთვის დღევანდელი გადმოსახედიდან ეს ყოველივე, მაგრამ ჩვენ მაინც ვაგრძელებთ იმედი ცხოვრებას. შვეიცარიაში ბეილერის ფონდში ნიკო ფიროსმანის ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. გამოფენა საქართველოს კულტურის სამინისტროსა და ბეილერის ფონდის ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის, ასევე ინფინიტი არტის თანამშრომლობითა და ორგანიზებით შედგა. გამოფენის გახსნას კულტურის მინისტრი თია წულუკიანი დაესწრო. წარმოდგენილია ფიროსმანის 46 ნამუშევარი. ნიკო ფიროსმანის გამოფენას ბეილერის ფონდი 2024 წლის 28 იანვრამდე უმასპინძლებს. Ყველა არის მოხიბლული და მე ვიტყოდი გაოცებული იმით, რომ ჩვენ პატარა ქვეყანას ყავდა ისეთი დიდი ხელოვანი, როგორც ფიროსმანია. კიდევ უფრო დიდია გაოცება და აღფრთოვანება, როდესაც ისინი იგებდნენ, რომ ნიკო ფიროსმანმა თავისი ცოცხლეში ვერანაირი აღიარება ვერ მოიპოვა. Დღეს მას დიდი აღიარება აქვს ევროპაში. ჩვენ ყველა მამას ხელი შევუწყოთ და მომავალშიც ხელს შევუწყობთ. უმაღლესი დონის ექსპოზიცია, შესანიშნავი კატალოგი, დიდი რეკლამა ქალაქში. Ძალიან რეზონანსულია ეს გამოფენა, უდიდესია ინტერესი და ეს ყველაფერი არის ძალზე მნიშვნელოვანი.
იმისათვის რომ წარმოჩინდეს ქართული ფენომენი გარე სამყაროში, დასალურ სამყაროში. მოხარულები ვართ, რომ ბეილერის ფონდს შესაძლებლობა აქვს წვლილი შეიტანოს უდიდესი ქართველი მხატვრის, ნიკო ფიროსმანაშვილის შემოქმედების პატივისცემასათვის კონსერვაციაში. ჩვენ წლების მანძილზე სხვადასხვა მიმართულებებით თანამშრომლობთ კოლეგებთან საქართველოს ეროვნული მუზეუმიდან, რათა შემოვინახოთ და წარმოვაჩინოთ ფიროსმანის შემოქმედება. მოხარულები და კმაყოფილები ვართ ასევე გამოფენით, რომელმაც პრესისა და საზოგადოების დიდი ინტერესი დაიმსახურა. ჩვენთვის ბევრს ნიშნავს იმის გაცნობიერება, რომ ფიროსმანი იყო ერთ-ერთი პირველი თანამედროვე მხატვარი, რომელიც უტოლდებოდა მის თანამედროვეებს. ისეთებს, როგორებიც არიან ვან გოგი, პიკასო, შაგალი, მალევიჩი, კანდინსკი და სხვა გამორჩეული მხატვრები. საქართველო ლაშად ალახაძის მორიგი ჩემპიონობის ველოდინშია. ძალოცნობის 2023 წლის ჩემპიონატი საუდის არაბეთში დღეს დასრულდება. ლეგენდარული ქართველი ძალოსანი ფიცარნაგზე რამდენიმე წუთში გავა. ჩემპიონატს ესწრება ჩემი კოლეგა დავით კაპიტანოვი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. დიახ, მე და ჩემი ოპერატორი გუგა მახალდიანი უკვე ვიმყოფებით პრინც ფაისალ ბინ ფახტის ოლიმპიურ კომპლექსში, სადაც რამდენიმე წუთში მსოფლიოს საუკეთესო ძალოსანი ქართველი ლაშად ალახაძე გამოვა. მის საქომაგოდ დარბაზში იმყოფებიან ალახაძის ოჯახის წევრები და ნაკრებში მისი თანაგუნდელები. სწორედ მათ გავესაუბრეთ ჩვენ გუნდის ლიდერის გამოსვლის თაობაზე და პატარა ინტერვიუები ჩავწერეთ. მთელი გუნდი და მთელი ქვეყანა დარწმუნებული ვარ ველოდებით ლაშას გამოსვლას. ვინაიდან მნიშვნელოვანი ჩემპიონატია, ველოდებით მე7 მსოფლიო ჩემპიონატს, 7-იანი ლაშასთვისაც საყვარელი რიცხვია და დიდი მოლოდინებით ავართ და ველოდებით გამარჯვებას. მნიშვნელოვანი შეჯიბრი იქნება და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ყველასთვის ეს გამოსვლა და წარმატებას ვუსურებ ლაშას. ყველანაირად ვემზადებით, რომ გავამხნევოთ და გავააგულში უგული მეშვეტკებროთ და გვერდში დაუდგეთ ყველანაირად. აკვრისა და ატაცის ჯამში წინასწარი ცხრილის მიხედვით ტალახაძეს 465 კილოგრამი აქვს შეკვეთილი, რაც მის კონკურენტებზე 5 კილოგრამით მეტია. დღეს გამარჯვების შემთხვევაში ლაშა ტალახაძე უნიკალური რეკორდის ავტორი გახდება. ის გახდება ერთადერთი ქართველი მსოფლიოს 7-გზის ჩემპიონი და ლეგენდარული ტყვიის მსროლელის ნინო სალუქვაძის რეკორდს გაუმჯობესებს, რომელმაც მსოფლიოს ჩემპიონის ტიტული კარიერის განმავლობაში 6-ჯერ მოიპოვა. თუმცა სალუქვაძემ ამის გაკეთება 5 შემთხვევაში გუნდურ პირველობაზე მოახერხა. ტალახაძის შემთხვევაში კი 6-ივე მსოფლიოს ჩემპიონობა ინდივიდუალური გამოსვლის დროს მოხდა. მადლობა პირდაპირ ეთერში დავით კაპიტანოვი საუბრობდა. ასეთი იყო ახალი ამბები 5-ზე. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ imedinews.gz-ზე. ზუსტად 8 საათზე დაიწყება ტრადიციულად საინტერესო იმედის კვირა. ნახვამდის.